მოტოციკლზე ზეთის შეცვლის ერთი ვიდეო უკვე დევს შემარხზე, მაგრამ ვინაიდან გამოცვალე მოტოციკლი და ამიერიდან ვფლობ უკვე Yamaha R1-ს, ამ ვიდეოში მსურს სრული თანმიმდევრობა გავჩვენოთ თუ როგორ იცვლება ზეთი, მეოთარის ასთა სხვადასხვაობა როგორც ზეთის ხარისხზე, ასევე შეცვლის პერიოდულობაზე. ვინც არ ხსადევნოთ თვალს, ისიც გეცოდინებათ, რომ წინა მოტომ 65,000 კილომეტრი გამატარა ისე, რომ საერთოდ ხელი არ მიხლია მოტოსთვის. ცვლიდი საშუალოდ 2,000 კილომეტრის შემდეგ, მაგრამ 2,500 კილომეტრს არ ვაცილებდი. ამ მოტოზეც ესე ვაპირებ, რომ დროულად შევცვალო ხოლმე ზეთი და იმ სურს გითხრათ, თუ რატომ ცვლი ზეთს ჩემით. ჩვენთან არც ისე ბევრი მოტოსერვის ცენტრია და მუდმივად ჭარბად ყავთ მომხმარებლები. გარეთ ცუდი ამინდია, დღეს მოტოთი არ გავდივარ, ის რაც დიდი ხანია უკვე დაგეგმილი მქონდა რომ ზეთი შემეცვალა. დღეს უკვე ამ ყველაფერს განვახორციელებთ. გეტყვით ამ ყველაფრისთვის ჩვენ რა დაგჭირდება? პლასმასების მოსახსნელად გამჭირდება კანჩების ნაკრები. რა თქმა უნდა, თვითონ ზეთი და ზეთის ფილტრი. ვინაიდან წინა მოდელზე ზეთის შეცვლის ვიდეოს კომენტარებში მთხოვეთ ამ სერვისის ხარჯზეც მე თქვა ორიოდეს სიტყვა. გეტყვით რომ ამ ყველაფერში რასაც ხედავთ, გადახდილია 320 ლარი. ეს მათთვის, ვისაც მოტო ავტომობილზე იაფი შესანახი გონია. ავტომობილი 8000 კილომეტრს გავდივარ და ზეთის შეცვლა 200 ლარი მიჯდება. გულისხმობს საუკეთესო ხარისხის ზეთს. ხოლო ამ მოტოთი სულ რაღაც 2000 კილომეტრს გავდივარ და შემდგომში უკვე კვლავ შესაძლებელი იქნება ზეთი. თუმცა ეს არის ის სატრანსპორტო საშუალება და განსაკუთრებით ეს ის მოდელია, რომელიც ანაზღაურებს გამოწვეული ემოციებით ამ ყველაფრის ღირებულებას. ზეთის შეცვლამდე ძველი ზეთი რო ადვილად ჩამოიღვენთოს, სასურველია რომ მოტოციკლი ცოტა ხნით დავქოქოთ, გახურდეს, ზეთი უფრო ნაკლებად სკელი იქნება, სკელი კონსისტენციის და შესაბამისად ადვილად ჩამოიღვრება. ზეთის შეცვლის მომენტში მოტოციკლებთან სულ 3 ადგილას მოგვიწევს კონტაქტი. პირველი ეს იქნება უშუალოდ ეს ადგილები პლასმასებზე რომ მოხსნათ ჭანჭიკები, რათა მიუდგეთ ზეთის ფილტრს. ასევე დაგჭირდება ქვემოთ ჭანჭიკთან მოხვედრა, რომელსაც მოუშვებთ და ძველი ზეთი ჩამოიღვრება და რაც თავარია, უშუალოდ ზეთის ჩასასხმელი ადგილი, საიდანაც ჩავასხამთ ახალ ზეთს. ესე იგი, ახლა დავქოქავ, ცოტას გავახურებ და ამ პროცედურას დავიწყებ, რასაც ყველაფერს ვიდეოშიც გაჩვენებთ. ესე იგი, როგორც გითხარით, ვიწყებთ ძარაზე არსებული პლასმასების მოხსნას, ამისათვის დაგჭირდება ეს კანჩები. დავიწყოთ მოხსნა. აი ასეთი სპეციალური ხელსაწყოთი არის უმჯობესი რომ მოხსნათ. ეს ესე მარტივად მოიხსნა. ეს დამცავით მოხსნილია და უკვე სრულფასოვნად შეგვიძლია მოხვდეთ ფილტრთან. ფარეხში ესეთი ფიცრები არის, ქვემოთ ორმოა და ეხლა ვფიქრობ უმჯობესი იქნება ქვემოდან მოსახერხებელი იქნება ქვემოდან მოხსნა ზეთის გამოსაშვები ჭანჭიკი და ცარიელი ჭურჭლით ქვემოდან დავხვდე რომ ზეთი ჩამოიყვაროს. აი ესეთი ჭურჭელი მაქვს, რომელშიც ჩამოიღვენთება ძველი ზეთი. ეს არის ზეთის ჩასასხმელი. ეხლა ამას მოუშვებ. ვინაიდან ქვემოთ ჭანჭიკის მოშვების შემდგომ, როდესაც ძველი ზეთი ჩამოიღვენთება, გარკვეული ვაკუუმი რომ არ შეიქმნას, აუცილებელია რომ ეს იყოს მოხსნილი. ძალიან მაგრად არის დაჭერილი. ხელით ვერ მოვერიე და ესეთ კანჩს გამოვიყენებ. ეს ოდნავ შეშვებული იყოს, რომ არ დავუკარგო.
ესე და შიგნი არაფერი ჩავარდეს და ეხლა ჩავავქვემოთ რომ მოუშვა ჭანჭიკი ძველი ზეთის ჩამოსაღვენთად. აი ეს ჭანჭიკი უნდა მოიხსნას. რომ ძველი ზეთი ჩამოიღვაროს. ჯერ ნელ-ნელა შევუშვებ. და შემდგომ მოხსნი და დავახვედრებ ამ ჭურჭელს. ესე გამოიყურება ეს ყველაფერი ქვემოდან. ჭანჭიკი თითქმის ბოლომდე მოუშვი. და აბა ეხლა ნახოთ რა მოხდება. აი წამოვიდა ძველი ზეთი. რომ ყველაფერს ახლა ქვემოთ ჩამოვიდა, რომ ბოლომდე ჩამოიღვენთოს ძველი ზეთი. ეს არის ჭანჭიკი, რომელიც ქვემოდან მოხსენით. ეს გავწმინდოთ. აქ არის მაგნიტი, რომელზეც შეიძლება გარკვეული მიკრო ნაწილაკები იყოს. მაგრამ ჩემ შემთხვევაში საკმაოდ სუფთაა, რაც კარგი მაჩვენებელია. ძრავში მშვიდობა. ეს კარგად გავწმინდოთ. ესე. და დავდოთ ესე სუფთა ადგილას. ახლა წავედით და მოხსნათ ნელ-ნელა ზეთის ფილტრიც. აი ეს არის ზეთის ფილტრი. მაგრამ ფილტრის მოხსნის შემდგომ აი აქ ჩამოიღვენთება ძველი ზეთი. არ გავსვაროთ ახლა ეს დეტალები, რაღაცას ქვემოთ დავახვედრებ, რომ არ გაისვაროს და მე დაქუქვის შემდეგაც დამწვარი ზეთის სუნი არ წამოვიდეს მაყუჩის მინიდან. რაც შეეხება ფილტრის მოხსნას, მაქვს გარკვეული მოსახსნელი კანჩები ახლა მოვიტან. როგორც ხედავთ, ცოტა უკვე ფილტრი დაიძრა. რამდენი ხანია უკვე ზეთის გამოსაშვები ჭანჭიკი მოხსნილია, მაგრამ მაინც წვეთავს ზეთი. საეჭვოა, რომ ამ ყველაფერს ბოლომდე დაელოდოს ვინმე მოტოსახელოსნოში, ამიტომ არის კარგი, როდესაც შემიწვიძეთ ბოლომდე დაელოდები ამ პროცესს, რომ არანაირი ძველი ზეთის კვალი არ დარჩეს მოტოში. მორჩა, სრულად ჩამოიღვენთა ზეთი. და ახლა უკვე შეგვიძლია რომ ახალი ფილტრი დავაყენოთ. შეეცადეთ რომ ძველი ზეთის ჩამოხვის დროს ის თქვენს კანის ზედაპირს არ მოხდეს, იმიტომ რომ საკმაოდ საზიანოა და ამის შესახებ გვაფრთხილებენ ზეთის წარმოებლებიც. ამიტომ ჯობია რომ ყოველთვის გამოიყენოთ ფილტრათმანები. რაც შეეხება ზეთის ფილტრის დაყენების დროს, მასში ზეთის ჩასხმას, ამაზეც აზრთა სხვადასხვა არის. ზოგი საერთოდ არ ასხამს, ზოგი ბოლომდე ასხამს. მე უბრალოდ აზრს ვერ ხედავ ბოლომდე ჩაასხა ზეთი, რომელიც დაყენების დროს მაინც გადმოიქცევა, ამიტომ მინიმალური რაოდენობით ჩავასხამ და ამ ზედაპირსაც მოვაქცევ ზეთში. 1 ლიტრი ღის მდგომარეობით 55 ლარი ღირს და ეს ზეთი შეძენილია Yamaha's ცენტრში. ვისაც გაინტერესებთ ფასები.
შეგვიძლია უკვე ახალი ფილტრიც დავაყენოთ. ამ მოდელისთვის მითითებულია რომ 4 ლიტრი ზეთი არის საჭირო, თუმცა რეალურად 4.3-ია საერთო ჯამში იმისათვის საჭირო რომ გასწორდეს შესაბამის მაჩვენებელზე, რომელიც მოტოს მეორე მხარეს არის. მაქვს ძაბრი, რომელსაც გამოვიყენებ ზეთის ჩასხმის დროს. მანამდე არ დაგვაუწყდეს რომ ჯერ აი ეს ჭანჭიკია დასაჭერი, ამიტომ ჩავდივართ ისევ ქვემოთ და ჭანჭიკს უჭერთ ბოლომდე. ჭანჭიკიც დაუჭიროთ. ჭანჭიკი მოჭერილია და ახლა ის გადაგვჩენია. ჩავასხოთ ახალი ზეთი. პირდაპირ ჩავასხამ 4 litrს. აი ეს არის 4 ლიტრი, მაგრამ მე-5 litrიც შევიძინე, იმიტომ რომ 4 ლიტრი რეალურად არ გამოდის საკმარისი საამისოდ რომ დონის მაჩვენებელზე გავასწოროთ ზეთი, მაგრამ ეგ არაფერი, ეს გაუმადგება დაახლოებით 3 ზეთის შეცვლის მომენტში, როდესაც 4 litrს ჩავასხამ, ეს ერთი დამატებით კილოც კიდევ გაუმადგება. ზეთი როგორც ასეთი 4 ლიტრი უკვე ჩასხმულია. ეხლა დავქოქავ და უკვე მე-5 litrს დონის მიხედვით ჩავამატებ რა რაოდენობასაც მოითხოვს. მანამდე კი რა თქმა უნდა ეს საცობით დავაფაროთ. ბოლო ეტაპი იყო ოდომეტრზე მაჩვენებლის განულება. დავინიშნე და უკვე შემდგომში შეცვლის დრო ზუსტად მეცოდინება, როდის უნდა შევცვალო ზეთი. სულ ეს იყო, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, დაწერეთ კომენტარებში.